Մոգեսալնովիտ պիրդապիրը թերշի է ստուդիան ումեր իրվար, ամուսաց մոմդեմն որիսատիս գանմոլուբեշի մեջ ժուրնալիստի լիզակոսելավա գաղուծգովի։ Գայցե մեջ վիսա ուրպտի իմ պոլիտիկուր մոցեմ ուլուբեզեր ումելից Թեմիս ինտերեսի ձալիան դիդիադա, չույն ստոր դամ կանոն պրոյքցը վիսավրպտա, իմ պոլիտիկուր պրոցեսև զրոմելից չույն սկեղ անաշի վիտարդեպա։ Չույն ունդա ավուսնատահությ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  Հասակ էթե բենիս ադամեն է բիդա, իմ թանք հեպս ռոմելից շեմոդի չվենի կյեղնի դան դասավոլետի դան, Եվրոպի դան, ռոգոր խարջավեն դա ռաշի իխարջեպա զոգադատ։ Ամես իտխոս խախիս ձալիս միեր ինիցիրեպուլի դա առասամթարով որգանիզացի եպ շիմ ծուավե շեպասեբեպի մողա ամի ինիցիատիվաս մինայի դան իսենի միչնև են ռոմ թուկի ես կանոր պրոյեկտի իկնեպա միղեբուլի, ասետ շեմ տխովաշի գակոնտրոլ դեպա մեդիա սաշուալը ամբոբենրով մեզ արիս դասավուլուրից արմովմավուլովիս դա ամերիկուլի կանոնիս պիրդապիրի անալոգի։ Ստոր դամթեմ ազեղ իսավոբրև, դա չույնց կեղանաշի շեքունիլ պոլիտիկուր կրիզիս է, չույնի գադեցեմիս ամնածելիս թեմազը մուշավովա սաչիրոդա, արիստուարը ես իսմ թավարի թեմա, ռոմոցած ախլանունդա գանիկլով դես միատ հեմոցովիս պարլամենտի, միտում ետոս խետավցրոմ ուկի դուրեսի պոլարիզացիիս պոնզում իմ դինարեովս գանխիլովի Արույքն է բեղլա ձան, իս ամախի դա ձան, կետմաղալի իմաս թույիտ խոյրով կարտուլի ոտցնեմ ադա միսկանց արմոշովիլի պարտիա, թու պարտի էբի, թու ջգուպեմի, մինիում ծելիցատ նախորիտ չամրջեմիան ինտելեկտիտ պատրիոտա ալիանսի միտորո Իմ ասացխադեմ են ձելից էտ նախյորիս շենտեք, թան թիտոն իխունեն իս ադամիանևի մատ հիգեմիդան, մինց ռուսուլի պարտիա գույցոտես, զուստատ անալոգի ուրի, գարդան շեմուսուլի տախեմիս գակոնտրոլ է ունդա մողտես սախերցիպոս մի է դա ագենտորուլի թախա ունդա չանդես, մինիմում ունդա չանդես, դա չույն ծուխատեշորիս խազգասմի, թե իսենի արձտիլով է խազգասմի թվամովցրով Մեկ իտետ խելվիձախի կարտուլի ոտցնեմա, մինիմում ծերիցած, ծերիցած նախերի չամոգչում է, ինտեք դախ շիրսև տխոյաշի միատի մի խեպուլի, գադաց խայտիլ եմ է, մի եսի տագվիան է, միտ, չոսպիերի ինձի երեպուլ է, Հոմելից առավիս էխլ արձետ բաոշ տուխած կոլաշի արետխոյարով մամաշենի արի ուծխոք հեղնիս ճաշուշի, Հուսետիս ճաշուշի արույցի Մոսադիստույ մի ռուաս առակ նիշովովա, ճաշուշի ես խոք հեղնիս խո, ես կանոնի ունդայիխոս միղեբուլի, շեմդեգի ծեսիտ է, շեմդեգի թամինդորովիտ, նուրովոր չ
დროს ფინანსური სამსახურის უფროსია. Რა თქმა უნდა, იგი ყოველთვის იქნება დამოკიდებული იმ ქვეყანაზე, რომლის მსახურიც იყო, თუნდაც იმიტომ რომ სულ აღარ უნდოდეს, არ გამოუაშკარავდეს და როდესაც უტრანსის კანონი იქნება მიღებული, ამ ადამიანს სულიად შვიდა, სულიად წყდარა ყოველგვარი ლანძღვისა და აგენტის ძახილის გარეშე. მიეთითება, რომ თქვენ ხართ უცხო ქვეყნის ჯაშუში, წარმომადგენელი, არ შეიძლება სახელმწიფო უწყებაში ესეთ თანამდებობაზე მუშაობდეთ და გთხოვთ გაანთავისუფლოთ აღნიშნული თანამდებობა. Აგრეთვე საკონსტიტუციო, საკანონმდებლო დონეზე უნდა იქნას საყვანილი ის, რომ ესეთი უცხო ქვეყნის რეზიდენტური წარმომადგენლები ვერ იყრიდნენ კენჭ საკანონმდებლო ორგანოში და სხვა არამატო საკანონმდებლო ორგანოში, სხვადასხვა არჩევით ორგანოებში. ესაც ძალიან მნიშვნელოვანია. ყოველივე ამის შემდეგ, ხო, გუშინ, სხვა შორის, ლუსტრაციის კანონი რომ ყოფილიყო მიღებული, მოჩხუბართა მხარეები და ნახევარზე მეტი აღარ იქნებოდა იმ ჩხუბში, იმიტომ რომ უბრალოდ ლუსტრაციის კანონის თანახმად ისინი გასუფთავებულები იქნებოდნენ დარბაზიდან, მიბზანებულები იქნებოდნენ კარგახნის კანონმდებლობის საფუძველზე. როგორც უცხო ქვეყნის აგენტურა და რეზიდენტურა, მე კიდე ვიძახი ამ უცხო ქვეყანაში, ნუ ავითვისებთ, რომ მაინდამაინ დასავლეთი, მე კიდე ეს არის ჩვენი უახლოესი ოთხივე მეზობელი. Absolutorat პირდაპირი გაგე 4-ვე მეზობელი, ნუ განსაკუთრებით რა თქმა უნდა ჩრდილოეთ მეზობელი გამოირჩევა, თუმცა არც სამხრეთ დასავლეთ მეზობელი არის ნაკლები ამ აგენტურული მუშაობით. Არაფერს ისეც არ ვამბობ, თქვა რაც ისრაელში არ არის მიღებული. Უნდა გააღიზიანა ხომ ეს ადამიანები, აგენტი, აი ამ ტერმინის გამოყენება. Ну, ეხლა გონია ეხლა მათ რამე ექონდეთ დასა. ცოტა რიტორიკულ შედეგში. კი ბატონო. მიმართებაში. კი ბატონო, ცოტა ისეც შედარებას მოვიყარ, ეხლა საშინელებათა ფილმები ყოველს გვინახია და სუსტ გოგონას ხეულში ჩასახლებული ეშმაკს, როგორ დევნის პადრე, ჯვრით და ნაკურთხი წყლით და ეს გოგონა არ თავის ხეულისთვის არ ნახულ ძლიერებას ავლენს, არ ნახულ მივიწყებულ ენებზე იწყებს საუბარს. აი გუში ხათუნა სამძე ტიპიურად იყო ეს გოგონა რა, რომელიც თავის ხეულისთვის შეუსამამოდ გაძლიერდა ფიზიკურად, რაღაც სხვადასხვა ენაზე, მათ შორის რუსულ ენაზე ტერმინებს ისროდა აქეთ იქით და აი ზუსტად იმ ეშმაკს, იმ გოგონას გავდა, რომელიცგანაც ეშმაკის მოცილება განდევნა უნდა პადრეს. აი დაახლოებით ექსცენა იყო გუში რა. Და ნუ მე ვთქვი, რომ ძალიან მტკივნეულად, ძალიან ცუდ დროს იქნა შერჩეული და თავის დროზე ჩვენც რუსეთს აგენტები არ ეძახათ ქართულ ოცნებას და ცოტა იმიტომ რომ ჩვენს მიერ იყო ინიციირებული და მაპატე და მათ ცხელთავებს და მათ ინტელექტებს ის თავში არ მოუვიდათ, ჩვენთვის დაეჯერებინათ. დღეს ქვეყანა ბევრ ამაში ბევრად წინ იქნებოდა რა, ძალიან ბევრ ამაში იქნებოდა ბევრად წინ. მახსოვს ნაციონალურ მოძრაობას აჯობეს ჩვენ ლაძღვაში, ნაციონალურ მოძრაობას აჯობეს ჩვენ ყოველწლებას ჩაძირვის, აჯობეს საერთოდ თავის თავს აჯობეს, როდესაც პარლამენტში შესვლა იყო და ჩვენ ხმებს რა უყვეს ნაციონალების და მათი გამონაყარების სასარგებლოდ, რომ ეგონათო დასავლეთთან თუ ამ ქულას დაიწერდნენ, მათ სამოთხე ქონდათ გარანტირებული ამ ქვეყნიური. აღმოჩნდა რომ ეს კანონი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ახლა ქართული ოცნებისთვის და მისი დანაყოფისთვის. თუ რატომ არის აი ამ კანონზე ამხელა ყურადღება, იმიტომ რომ ჩვენ თუ საუბრობთ იმაზე, რომ ევროპისკენ მიდის ჩვენ ქვეყანა, ხომ ევროპა გვეუბნება, რომ ეს არ არის ევროპული კანონი, არ დასავლური კანონი და ეს კანონი არ უნდა მიიღოს ჩვენმა ქვეყანამ. ანუ ესეც გასაგებია, რომ ასე უხეშად არ უნდა ჩაერიოს ჩვენი ქვეყნის გადაწყვეტილებაში არავინ, მაგრამ როდესაც აი ამხელა ნებათა ღელვას იწვევს ეს საკითხი, ამხელა დესტრუქციას, დაპირისპირებას, სიტყვიერ ფიზიკურ შეურაცხყოფას, არის თუ არა ეს ის თემა, რომელიც უნდა განიხილებოდეს მთელი თვეების განმავლობაში, იმიტომ რომ რადგან აი ასეთი ფორმით დაიწყო ამ თემის განხილვა და ესეებზე ვხედავთ რა ხდება, ბუნებრივია რომ ეს უკიდურესად დაძაბავს, კიდევ უფრო გაუარესდება სიტუაცია და არ იქნება მხოლოდ და მხოლოდ გუშინდელი ინციდენტი, გაგრძელდება ეს ქუჩის აქციები მაგალითად, რომელიც კი გასაგებია რომ ბევრი ხალხი არ დგას ამ ქუჩის აქციებზე და არ არის საინტერესო მასისთვის, თუმცა მაინც ხომ ეცდებიან აი ამ პოლიტიკური სიტუაციის არევას და ამდენად მნიშვნელოვანია რომ ახლა აი ეს მზად იყოს ქვეყანა. აქ ამ შემთხვევაში არის სხვადასხვა ქვეყნის აგენტურების დაჯახება ერთმანეთთან პირდაპირ ვიტყვი, არ შემცხვება ამ სიტყვის, მართლა აგენტურის დაჯახება. ეხლა ვიღაცა პირდაპირ თქვა, ეხლა არც უამისობა არის და რო არასოდეს არ გითქვია რომ ეს ესე არ არის, თუმცა რატომაც ჩვენ ცდილობენ მიგვაკრან ეს იარლიკი, არის თქვა პირდაპირ რუსული ინტერესების გავტარებელი ამ ქვეყანაში. ვიღაცა არის პროლიბერალური, იმიტომ რომ ლიბერალისტთან არაფერი, რაღაცა სექსუალური რაღაც გრანტებით დაინტერესებული ქვეყანაში დანერგოს, განავითაროს ჰომოსექსუალიზმი, განავითაროს პირდაპირ მშვიდობა, ის არა, დაიცვას სხვა თემა, დაიცვას მიუ
salma bitir. Çoğulun bir mülendar o adamın suplemi dağıtılığı da yok. Gana vitaros, gana vços da zemdgomi gahados. Hetere musakhle obazı ayımız grantemi esatkva uda. Aris garkva uli. Dasavluri kartelemiz miyavut kodu. Sakhepsipo administrasiyiz. Dasavluri kartelemiz. Carumat gelebi. Da akhteba ayım suhadasqva interesita speruemiz dajaheba. Da suhadasqva agentur uli. Kselemiz dajaheba. Şuan sakartvelashi guinakhia. Magalitad iqo mtsdeloba qovel shemtkhovashi agenturulat maitda. Parlamentshits ki iqo shetanili. Somkhet-Azerbaycanis konfliktis dros somkhebis da azerbaycanlebis dapirispirebis. Rats nu ra miuxebelia, ratkva unda da chveni me chemi mosakhle somekhi, ginda akhaltsikhesh tskhovrobdes da ginda age ravlabarshi mimachnia chem mokalake, sakartvelos mokalake da ise me miqos da unda miqvardes valdebuli vat, rogots qvelo sva mokalake. Aseve igivi azerbaycanali ak nishova ara soqalukshi itskhovrobs tu barnaulshi, is chveni mokalakia da mati dapirispireba is aris sakartvelosis tragedia da iqo amis tsdeloba svatashoris. Erti tu meore, albat sadazoro samsakhurebis khridan, kho me იმათ რაღაცა სახელი ქვიათ ხო და ჩვენს ავიცილეთ საბედნიერო და ჩვენ და საბედნიერო ძალიან მაღალ მოწოდების სიმაღლეზე აღმოჩნდა როგორც აზერბაიჯანელი ისე სომეხი მოსახლეობა საქართველოს და მათ აი არიდეს და თქვენსო ჩვენ აქ საქართველოს ერთმანეთთან გასაყოფი არაფერი არ აქვს უმეტესობა ყოველ შემთხვევაში მათ აბსოლუტურ უმრავლესობას ეს გააკეთა რაც მისასალმებელია მაგრამ მე კიდე ვიზახი ხო იყო მცდელობა ამისი იყო სხვათაშორის აღარ მინდა გავიხსენო და აფეთქებაც იყო 1-2 რაღაც ისეთი ანუ აღარ დეტალებში შევიდე ხა ვინც ამ სპეც უბედურებებს თვალყურსადებდნენ და ყველა მის რაზე ვსაუბრობ არის ნუ რუსული პირდაპირ თქვა რუსული თანხები იხარჯება ხო საქართველოში და რაღაცა ორგანიზაციას ქმნიან რაღაცებს ქმნიან ეს ხო ტყუილი არ არის და რაღაც ახავს ხო არ ვიძახი რა იხარჯება კი ბატონო ყველა მიცით რომ ამერიკული თანხები არა კეთილ დღეობაზე არა მე ხა წითელ ჯვარზე ხوارს აი რატო არ გაბრაზდა წითელ ჯვარი ამ კანონის მიღებაზე და არც ერთი წითელი ჯვარი წარმოადგენელი არ წამოხტა და არ უყვირია რომ რას ქვია ამ კანონს იღებს იმიტომ რომ წითელი ჯვარი არის რეალურად ჰუმანიტარული ორგანიზაცია რეალურად არასამთავრობო ორგანიზაცია რომელიც ისეთ სიკეთეს ემსახურება როგორც არის დაღუპული შვილების დედებისთვის დაბრუნება 92-13 წლებში დაღუპული და დაკარგულებზეა საუბარი რომელიც იმდენ სიკეთეს ჩადის ხო მადლობის მეტი და აი მართლა წითელ ჯვართან რო ჩავდივარ მგონია ეკლესიასთან ჩავდივარ იმიტომ რომ მადლობის მეტი მე არაფერი არ მეთქვის და მთელ საქართველოს დარწმუნებულია მათ შორის აფხაზებსაც და ოსებსაც რა ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის და ანუ ის რო არასამთავრობოები ზოგადად ამოუძირკო და ამოვლაგოთ ეს სიგიჟეა რა თქმა უნდა აქ არის საუბარი აგენტურულ მუშაობაზე ეხლა აგენტურული არავინ არ თქვას ეხლა რომ თქვათ ამერიკის შეერთებული შტატების მთავარი ინტერესი საქართველოში არის საქართველოში დემოკრატიის ხარისხის გაზრდა არა ბატონო ესეთი სიგიჟე ამერიკაში არავის არ მოუვა თავში ამერიკის შეერთებული შტატების მთავარი ინტერესი საქართველოში არის ამერიკული ინტერესების გატარება ეს ჩვეულებრივი ეს ორჯერ ორი ოთხია რა და ესე რო არ იყოს ესე იგი ამერიკა აღარც იარსებებს და კარგა ხანია ხო ბატონო ეკლესიაც მინდა ხო და შემდეგ ისევ დაგებრუნდებით ბატონო ხაზი თავდაცვისა და საგარეო კომიტეტის შეხვედრაზე გუშინ ვიხილეთ ბატონო რაკლი მწავე დაპირისპირება სიტყვიერი ფიზიკური შეურაცხყოფა დესტრუქციული ქმედება არ ვიცი იქ ინვენტარიც კი დამტრეულია იმდენად საშინელი სანახავი იყო როგორ ებრძოდნენ ერთმანეთს უპირისპირდებოდნენ ფიზიკურად პარლამენტარები ის ადამიანები რომლებსაც პოლიტიკური კულტურა მოეთხოვებათ სხვა თუ არაფერი და ელემენტარული თუ გასაგებია შეიძლება ეს კანონი არ არის მისაღები მათთვის მაგრამ მსჯელობა საუბარს დიალოგს მშვიდ რეჟიმში აი რა უდგას წინ აი ძალიან ცუდი სანახაობა იხილა ჩვენმა საზოგადოებამ თქვენ როგორ უყურებთ აი ამ ინიციატივას რომელმაც დაძაბულობა შემოიტანა ჩვენს ქვეყანაში არის თუ არა ზოგადად ეს კანონპროექტი საჭირო და რეალურად რომელი ქვეყნის კანონია ეს არის რუსეთის კანონი თუ ეს არის დასავლეთის იმიტომ რომ თავად ამ კანონის ინიციატორები გვოვნებენ რომ ეს არის ამერიკული კანონის პირდაპირი ანალოგი მაშინ რატომ არ უნდა მაგალითად კელი დეგნანს რომ ეს კანონი ამოქმედდეს ჩვენს ქვეყანაში რასთან რა საქმე ასეთ შემთხვევაში და მეორე გვესმის გამუდმებით რომ ეს არის რუსული კანონი და თუ რუსული კანონია ამასთან დაკავშირებითაც თქვენი შეფასება მაინტერესებს არის თუ არა ეს რეალურად რუსული კანონი პირველ რიგში მოგესალმებით მაყურებელს ჩვენს მინდა დღევანდელი დღე მიულოცო ყველა დედას, არა მარტო ქართველს, ყველა ქალბატონს, ჩვენ ქართველებმა ყველაფერს სანუკვარს დედა უწოდეთ. დედა სამყარო, დედა ეკლესია, დედა ქალაქი, დედა ბოძი და ის ფენომენიც გვაქვს, რომ დედა კაცი გვყავს. თუმცა ჯარში, ბომში უშვებდნენ, მამაკაცებს დედა ხდებოდა. ოჯახის უფროსიც
namusis şemnavxeli da ojaxis şemnavxeli da ai zustat makedan itqeba erti ramlo titidan gamoçovil is ro sakartveloshi ichagreba khali da khalze aris ragats zetsonebi ragatsa ubedurebebi xteba titu shemtkhova qolgan xteba da qola kveqanashi da es arari is ro saertot sakartveloshi khalebze xteba zetsola da ragatsa dachagura khalebi თუმცა დავავადებ აუცილებლად ადამიანები რომ მართლაც ძალიან საშინელი სტატისტიკა გვაქვს ქალთა მიმართ ძალადობის კუთხით და ცნობიერების ამაღლება ამ თემასთან დაკავშირებით. არა, არა, მე მაგას არ ვარ, მაგრამ ეს არ არის საჭირო რომ ტელევიზორში ილაპარაკო და სახელი გაუტეხო ერს და ქვეყანას. ამ საჭიროა იმუშაო იმ დაბალ დონეზე, რასაც ქვია ადგილობრივი მუშაობა. ეს მუშაობა უნდა ჩატარდეს, უნდა გაკეთდეს. ამაზე არ არის ყვირილი საჭირო, რომ შენი რაღაცა ერთი შემთხვევა მოხდა, ხდება, ყველაფერი ხდება. ქალბაც მოკლა კაც, მე ეხლა რა ვქნათ, კაცების დაცვის ორგანიზაციები შევქმნათ. Tu მუშაობდა სამთავრო არასამთავრობო ხარ, ეს უნდა იმუშაო ხალხში და იმუშაო ცნობიერებაზე და ურთიერთობაზე და სხვადასხვა იმით უნდა გაშალო ეს მუშაობა. Რაც შეეხება ახლა იმ საკითხს, რომ რა გააკეთეს იმ ახინჯებმა. Თქვენ არ გახსოვთ მიშა რო შევარდა შევარდნაძეს პარლამენტში რეები გააკეთეს დაამტვრეს და დაამსხვრეს ყველაფერი. Ანუ ეს ის ადამიანთა ჯგუფია, რომელსაც სხვანაირად ქმედება არ შეუძლია და გამოხატოს, მაგრამ ეს იმდენად დამაზარალებელი ის მარცხენა ფული მაინც შემოვა და მაინც ჩაიდებენ, მაგრამ ეს არის მიზეზი, რომ გამოიყენონ კიდე ერთი მიზეზად იმისთვის, რომ აი დემოკრატია არ არის ქვეყანაში და აი ებრძვიან მედიას, არასამთავრობოებს. ერთ-ერთი მომენტია და რო ეკითხებიან რა არის ამაში ცუდი ან რა არ მოგწონს, ხო დასვეს იკითხვა კაცო, გავარჩიო, ჯერ ხო კანონი არ არის, ვერან პასუხი ვერ გასცა. ეს არის რუსული, ნუ რაც თვითონ არ მოწონთ, ხოშტარიას რო ახლა რუსული არ მოწონს, ძალიან მიკვირს. მამამისიდან მოყოლებული სამშობლოს გაყიდვაზე იყვნენ ორიენტირებული და მე ვერ გავიგე, თუ შენ იქიდან ფულს იღებ, რისთვის იღებ იმ ფულს? ტყვილა ფულს არავინ არ იძლევა. Თან ესეთი ფულს, რომელსაც სახელმწიფო გიხდის შენ ფულს. აქ უკვე გასარკვევია, მაგრამ ამას ვიცით რა არის. აი მეორე კიდე ეს, მე მგონია რომ ეს ყველა ფრაციის კანონი რომ მიიღოთ, ხომ უფრო გამარტივდებოდა ბატონი ნაკლის საქმე? აი მაგალითად პოლონეთმა ყველა SSR-ში თუ რუსეთში ნასწავლი და იქ დამთავრებული განათლება მიღებული ყველა გაუშვა სამსახურებიდან. ანუ ყველას უთხრათ თქვენ ხართ იმ ქვეყნის აგენტები და ხლა ჩვენთან მაგრო გაეკეთებიათ, ნახევარი საქართველო იქნებოდა გასაგდები და ყველა თიპის აგენტები იყვნენ, ვინც დღესაც არიან და ვინც იყვნენ გუშინ და გუშინ წინ ხელისუფლებაში, ისინი ყველა აგენტურაზე მუშაობდნენ და ისეთ ყველა არავის არ მოიყვანს ხელისუფლებაში აქ საქართველოში. და რასაც გინდა პატრიოტთა, ცოტა ღრმად რო ჩავიდეთ, პატრიოტთა ალიანსმა რამდენი იშრომა, რამდენი გააკეთა, რამდენი ჩანაწერი, რამდენი აუდიო, ვიდეო, რომ გამოეცხადებინა, რომ აი ეს ხროვა არის დასაჯდელი. ეს არის ანტიჰუმანური ადამიანების გროვა, რომელსაც შეუძლია, რომ ქვეყანა გაყიდოს ერთ დღეში, გაყიდიან ქვეყანას, ყველაფერს გააფუჭებენ და ვერ ეწავლეს სახლში. და ამიტომ ეხლა ეს ლუსტრაციის კანონი კიდე ის, რომ ამხანაგმა იმჯიამ რომ გამოიტანა, რომ ომისის კომისია შექმნა, ესა სავაჭრო თემებია. დღეს ახლა ამათ უნდათ ომბუდსმენის არჩევა, უნდათ რაღაცები რომ ევროკავშირს დაანახო, რომ ჩვენ რაღაცას მუშაობ და ვაკეთებ და ვაჭრობენ, თორე თვითონაც ბევრი მოხდება ლუსტრაციაში თუ გაკეთეთ აი კანონი. და თვითონ როგორ აფინანსებენ ამათ ტელევიზიებს, თავის ტელევიზიები არა აქვთ, როგორ ფინანსდება ეს ტელევიზიები ოფიციალურად აფინანსებენ? იქაც მარცხენა ფული შედის, ასე რომ მაგ ორივე მხარე ერთ დონეზე დგას. უბრალოდ ამით მუქარას უგზავნიან, რომ თუ ამას არ გააკეთებ, ჩვენ ამას გავაკეთებ და ესე გადის დრო და ცხოვრება ისევ ისე ბუქსავს ერთ ადგილზე და
საქართველოსთვის არაფერი სასიკეთო არ ეცდება. კი ბატონ, ბატონ ახაზ, მოდით ისევ ამ თემაზე ვიკითხავთ და შემდეგ სხვა თემაზე გადავიდეთ. ჩვენ აი ამ თემის ირგვლივ მთელი კვირის განმავლობაში გვესმოდა შეფასებები, როგორც ქვეყნის შიგნით, ისევე ქვეყნის გარეთ, თუ რა სახის კრიტიკული გზავნილები კეთდებოდა იმ ადამიანების მხრიდან, რომლებმაც შეაფასეს ეს თემა და მაგალითად კელი დეგნანი იყო ის ადამიანი, რომელმაც თქვა, რომ ამ კანონს არაფერი აქვს ამერიკულთან საერთო და ეს არის პირდაპირ რუსული კანონი, გარდა ამისა, ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტის განცხადებებიც მინდა გავახმოვანო ახლა, რომელმაც თქვა, რომ პრეზიდენტს არ ევალება უკანსდიოს აგენტებს და მე ამ კანონის, ასე ვთქვათ, კანონში მონაწილეობას ვერ მივიღებო და ამიტომ უარს აცხადებს ის ამ კანონს მხარი დაუჭიროს და ბოიკოტსაც კი უცხადებს, ვეტოს დავადებო საერთოდ აი ამ კანონს თუ კი მიიღებენ. Ну, გასაგებია, რომ ვეტოს დაძლევა შეუძლია პარლამენტს თავმჯდომარის მეშვეობით ხელი მოაწეროს და დაიძლიოს, თუმცა პრეზიდენტის ეს განცხადებები, საერთაშორისო დონეზე შეფასებები, რომელიც მოვისმინეთ ჩვენ, აფუჭებს თუ არა ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს და ევროპულ იმ მისწრაფებას, რომელიც ღიად გაჟღერებული გვაქვს ჩვენ, რომ ევროპისკენ მივდივართ. თუ კი ჩვენ მივდივართ ევროპისკენ და კანდიდატის სტატუსი გვინდა, მაშინ გვესმის შეფასებები ევროპარლამენტარების მხრიდან, რომ ეს არ არის ის გზა, რომლითაც კანდიდატის სტატუსს მოვიპოვებთ, ხომ? აი ამ ნაწილში რაც აკეთებს ჩვენი ქვეყანა, როდესაც ღიად უპირისპირდება აი ამ ყველა შეფასებას, ყველა გზავნილს, ყველა მოწოდებას და რეკომენდაციასაც კი, როდესაც ურთიერთ საპირისპირო განცხადებები გვესმის ჩვენ აი ამ თემასთან დაკავშირებით. ეხა ევროპულ მომავალზე გვაქვს ლაპარაკი და შეკითხვა იყო აი დეგნანი როგორ გაბრაზდა ამ კანონის მიღებასთან დაკავშირებით. ევროპაშია ეს გამოთქვა დაბადებული, ნუ იმოქმედებ ისე, როგორც ამერიკელები მიგითითებენ, არამედ იმოქმედე ისე, როგორც ამერიკელები მოქმედებენ თავიანთ ქვეყანაში. აი ზუსტად ეს პასუხი მინდა გასვათქვას, ევროპულია და ეს რუსეთში არა დაბადებული და პოსტსაბჭოთა სივრცეში. ზუსტად ის მინდა ვთქვა, რომ დეგნანის მითითება ჩვენ გვინდა ზუსტად ისე ვიცხოვთ, როგორც ხორობენ ამერიკელები და ზუსტად ისე გვინდა, რომ აგენტურა ვერ ხარობდეს ამ ქვეყანაში, როგორც ამერიკაში. თქვათ, გაურკვეველი წარმომავლობის საზღვარგარეთ და შემოსული ფული იწავს 25 წელი სამშობლოს ღალატი და 65-დან 65-ს ითვალისწინებს, ხო? ეხლა მე არ ვიძახირო, თქვათ, ეხლა ეს სხვადასხვა NGO-შნიკები, რომლებიც მართლა ასევე აგენტურულ მუშაობას ეწევიან, ეხლა 65-დან 25 წლები მიუსაჯოთ, მაგრამ მინიმუმ უნდა ვიცოდეთ და მინიმუმ მათ სახელი უნდა ვიცოდეთ, რომ ისინი რას ემსახურებიან, მათი გრანტები რას ემსახურება, რა თანხებს იღებენ ისინი, იმიტომ რომ ძალიან პატიოსანი სახით რომ დადგებიან და საუბრობენ და რისთვის რა თანხები შემოდის საქართველოში. ეხლა ქვეყანაში ფული შემოდის თავისთავად, ცუდი არ არის, მაგრამ როდესაც ქვეყნის წინააღმდეგ მისი სახელმწიფო სტრუქტურების, მისი ეკლესიის, მისი სხვადასხვა ბერკეტების ატრიბუტიკის წინააღმდეგ, რომელიც სახელმწიფო ერთიანობაში სახელმწიფოს წარმოადგენს, დამანგრევლად მუშაობს, ხო? ეს ფუთანხები ჯობია საერთოდ არ შემოვიდეს, ხო? დამეთანხმებით და კიდე ვიმეორებ, არა აქვს მუშაობა რომელი მხრიდან და რომელი ქვეყნიდან იქნება ეს თანხები. ხო და ეხლა აპატიენდა, თუ ამერიკაში არ არის, სხვაჩვენს ისრაელში ანალოგიური კანონი, ეს სამწუხაროდ ეთქობა ქართულ ოცნებაშიც არიციან და ერთხელაც არ დაცდენიათ ქვეყანა ისრაელი, რადგან და ამერიკას ეტოლებიან მაინც და მაინც. ამერიკა ეხლა ვთქვათ, რომ მსოფლიო რუკაზე არის მთავარი პოლუსი და მოდი ცოტა ისეთ ქვეყანას შევედაროთ, ნუ რა თქმა უნდა იმისგანაც ძალიან შორს ავარ, მაგრამ რომელიც მტრულ გარემოში ცხოვრობს, მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მეზობელმა ქვეყნებმა სხვადასხვა თანხებით არ მოახდინონ მისი შიდა სტრუქტურების ნგრევა. აი იმას შევედავთ და ისრაელსაც აქვს ეს კანონი, აი ხა ქართველი ეს კანონის შემომტანები ცოტა ახლოსო იყო მსოფლიო იურიდიულ ასპექტებთან, აუცილებლად ისრაელის ვარიანტს უფრო ხშირად ახსენებენ, ვიდრე ამერიკის შეერთებულ შტატებს და სხვა ჩურს არის მთელი რიგი განსხვავებები და ჩვენთვის ისრაელი ბევრად პისაღები არის თავის ამ კანონმდებლობით, ვიდრე ამერიკის შეერთებულ შტატები ამ შემთხვევაში და არაფერი დასაძრახი იმასში არ არის, რომ რაღაც ისეთი კანონი მივიღოთ ისრაელთან. ეხლა სამხედრო თემატიკაზე მიდის კანონის მიღება, ხო? ეხლა გაიჟღერა სხვათა შორის პარალელურად სრულიად არ იყო ამის დრო. ოღონდ ეხა არ მინდა გვარები დავასახელო, მე ბრაზდებია, წყიანო შენ რატო ახსენებ ჩვენ გვარსო და
ისეთი ადამიანებისგან გააჟღერეს ომის ის უნდა გამოიკვლიონ რომ იმ წამსვლები ნაციონალური ექსპერტები წამოხდნენ და მაგი როგორ ლაპარაკობსო თავის წარსულითო და და რეალურად სიმართლე არის და იგივეს მე რომ გავაჟღერებდი და გავაჟღერე ხო მუდამ დუმან იმიტომ რომ როგორც ის ხმა თავს წამოყოფენ რომ მე როგორ ლაპარაკობ იმ წამსვლები ისეთ რამებს შევახცენებ რომ ისინი ვეღარ ლაპარაკებენ ვეღარ ასული სამ ქვეყანაში და მართლა ილუსტრაციას მოუხდებ ერთ წუთში რა სამწუხაროდ ქართულ ოცნებას არ დარჩა სახე და ისეთ არა კომიკურ სახეებს ალაპარაკებენ ამ თემებზე რომ ნაციონალური ექსპერტები სამ ჭალებში ექსპერტები სამხედრო ექსპერტები მათ წინაშე მართლა მართლები არიან და გამოხავთ აი გაიტყვეს კაი გამგები უნდა ხა ან გაიგეს რა თქვი და სავარაუდოდ ვერ გაიგეს რა თქვი მაგრამ ნუ ვინც გაიგო იმ ადამიანებზე არის ეს უბრალოდ გაფრთხილი ასე რომ ახლა არც ამის ისე ვიმეორებ არ დრო არის და არც მომენტი რაც შეეხება ახლა ჩვენ ევროპის კანდიდატის სტატუსის მიღებას ხო აპატეთ კანდიდატის სტატუსი ჩვენ მივიღეთ თუ იმას აფსოს ნატოში შესული აიპაპის პროგრამა რა მივიღეთ ესეთი რამე და მას მე გვიჭირავს ხელში ეს აიპაპის პროგრამა და თუმცა ხომ გვჭირდება მაგრამ ახლა ხომ უნდა აღიაროთ ეს არის ჩვენი ქვეყნის აუცილებელი აუცილებელი ბევრი რამეა ჩვენი ქვეყნის მოდი პირდაპირ ვამბობ რომ მე მინდა საქართველოს იყოს ევროკავშირის წევრი და არა კანდიდატი არა კარებთან არა კანდიდატი არა კარებთან მოკაკუნი არა კარებთან ჩაკუზული არა ჩაკუცხული ან კარებზე აყუდებული არაფერი ესეთი არა ნეიტრალიტეტი უფრო საჭიროა რა საქართველოს ნეიტრალიტეტი ამ შემთხვევაში არაფერ შუაში არა ნატოზე არ საუბრობთ ევროკავშირი ნატოზე გეთახმებით ნატოზე აქ საუბარიც არ არის საერთოდ საუბარი არა და ჩვენი ექსპერტებისგან განსხვავებით ჭალებში ექსპერტები ამერიკელები და ნატოს წარმომადგენელი პირდაპირ გეუბნებიან თქვენი ადგილი ნატოში არ არის პირდაპირ ამობენ ჩვენ რაღაცებს ვიგონებთ რომ 35 წელში მან დავართ თუ რაღაც 125 წელში მან დავართ რაღაც წლებს ვასახელებთ არ დახუც ხო უკვე მივხვდით რომ ის უახლოს ზღაპრები აღარ მუშაობს და შორეულ ზღაპრებზე გადავედით რომ ჩვენ შვილთაშვილი მოესწრება და რაღაც რო ესეთებს ვიძახით უკვე მაგრამ რა შეეხება ევროკავშირს რაღაც კანდიდატი და რაღაც სტატუსები აიპაპის არის ხო ხო რომელიც არაფერი არ არის საბოლოო ჯამში თქვათ როგორ თურქმენეთი არ შედის ახლა ნატოში აი აიპაპით ხელში ზუსტად ისევე ჩვენც არ შედიოთ არსად ხო ხო და ახლა კანდიდატი გერქვა თუ რაღე კანდიდატი ქვია აგერ თურქეთს და 35 თუ 40 წელი არის კანდიდატი არის და ნუ პირდაპირ ვამბობ რომ თურქეთი ვერ ხდება და მე დარწმუნებით ვიზახი რომ სანამ თურქეთი არ გახდება ხო მოწმეტით ა ესეთ პრეცედენტს არავინ არ დაუშვებს ეს საფრანგეთის პრეზიდენტმა ყველაზე გასაგებად თქვა და ყველაზე პატიოსთან თქვა განსხვავებით იმ ლიტველი და პოლონელი ქთამის დეპუტატებისგან განსხვავებით მაგათო რუკაზე არ დაუხედიათ რა ევროკავშირი მოუნდა თუ ანუ დემოკრატია კი არ დაგვიწოდა გეოგრაფია დაგვიწოდა გეოგრაფია როგორ კარგათაც დემოგრაფია გეოგრაფია როგორ კარგათაც არ უნდა მოიქცეთ და როგორ კარგი გეოგრაფია ჩვენ ვერ შევცვლით რა ნუ ვერანაირად ვერ შევცვლით ესე იგი როგორ შვეციაში ვერ აღმოჩნდებით და დანიაში ან ნორვეგიაში ან ფლანდრიაში ვერ ჩვენ ვიქნებით კავკასიაში ყოველთვის რა ეს ეს შო და თუჭკუით არ უკრებთ ჩვენო სულაც აღარ ვიყოთ მაგრამ ყოველ შემთხვევაში ევროპას ვერ მიუახლოვდებით აქედან ვერ ამოვიძირკვებით და სხვაგან ვერ გადავინერგებით ვართ და ვართ იქ სადაც ვართ და ამას გვიწუნებენ ანუ სიტყვა კანდიდატს მოგცემდა ეს კატათაგობა კატარო თაქვსე თამაშება და ახლობთ კანდიდატია ან ხდებით წევრი ან ვერ ხდებით ეხა მოლდოვამ ჩვენზე ადრე მიიღო აი ამ მოცემულობიდან გამომდინარე ხდებით თუ არა ვერა ვერ ხედავ მე სამწუხაროდ ვერ ხედავ სამწუხაროდ ვერ ხედავ და ჩვენ გავლენკუთრებით იმ პარტიას აგერ დამეთახმება აბსოლუტურად ანალოგიური პოზიციები გვიჭირავს იმ პარტიას გავხსოვ რომ ნატოსგან განსხვავებით სამხედრო ალიანსებისგან განსხვავებით ჩვენ ვიბძვით ევროსტრუქტურებთან რაც შეიძლება მჭიდრო დაკავშირებაში ого ჩვენ ქვეყანაში არსებობენ რუსული პარტიები რომლებიც ამას ებძვიან და ჩვენ ქვეყანაში არსებობენ ბჭყალებში პროდასავლული პარტიები რომლებიც ფულს იხდიან ლობისტებს ფულს უხდიან რომ ეს პროცესი არ შედგეს და ჩვენ ევროსტრუქტურებისგან ვიხოთ რაც შეიძლება შორს და იგონებენ თქვათ არარსებულ წამებებს იგონებენ არარსებულ ბოროტებებს რომელიც ამ ქვეყანაში ხდება მართლა არ ხდება ხო ძალიან ბევრი არ ხდება მაგრამ ისინი ასე აწუდებენ ისინი არ ხდება რომ ჩვენ არ ჩვენი ევროინტეგრირება რაც შეიძლება შეფერხდეს და არ მოხდეს. ასე რომ სურვილი ერთი არის და შესაძლებლობა მეორე. მე კიდევ ვიძახი, ჩვენ განვაკუთვნებთ იმ პარტიას, რომ ყველანაირი ევროპულ გაერთიანებებში გაწევრიანება ჩვენთვის მისასალმებელია, მაგრამ დღევანდელი მონაცემები და დღევანდელი ევროპული დამოკიდებულებით და დღევანდელი ოპოზიციით პირდაპირ თქვა, დავიწყოთ ისო თურქეთია ჩვენს და ევროპა შორის სახმელეთო საზღვაოს გულისხმობ, დავიწყოთ ყველაფერი დავივიწყოთ, ხო? ჩვენ ყავს საზოგადოება
ჩვენ ყავს პოლიტიკური სპექტრი, რომელიც იბძვის საქართველოს არაევროპულობისთვის. ეს არის ყველა ნაციონალური მოძრაობა და მათ დამსგავსებული მანქურთები აბსოლუტურად ყველა. ეს არის ქართული ოცნება და მისგან გამომავალი პარტიები და ეს არის პირდაპირ რუსული პარტიები რა. აბსოლუტურად ყველა იბძვის, რომ საქართველო არ იყოს ევროპის არანაირი ნაწილი. აი ყველა იბძვის სხვადასხვა მეთოდით რა, რა თქმა უნდა რა. განსხვავებით ჩვენგან, ჩვენ ძალიან გვინდა ეს, მაგრამ ნუ კიდევ ვიძახთ თუნდაც იმ პირობებში, რომ არა საპარლამენტო პარტიათაც კი ვიქეცით, ხო? თუ ყველაფერი ქრამის ქართულმა ოცნებამ, ხო? ჩვენი ხმა ალბათ ნუ ძალიან ის არის. გალაქტიკაში იკარგება ამ ეტაპისთვის, სამწუხაროდ ესე არის, ეს რეალობა არის, მაგრამ ნუ იმედს გამოვთქვათ, რომ როდესმე ის პოლიტიკური რეალობა აღდგება, რაც არის ჩვენ გამოვხატავთ ამ ჩვენი ამ სიტყვების თქვა სამ ქვეყანაში სადაც 2 მილიონ ნახევარზე მეტი არჩეული არასოდეს არ მოსულა, ჩვენ გავუხატოთ მილიონზე მეტი ადამიანის ხელმოწერით დადასტურებულ მხარდაჭერას იმ ჩვენ პოლიტიკისადმი, რაც არის ნეიტრალიტეტი, აბსოლუტური ნეიტრალიტეტი და არ არის რუსული გუბერნიობა, რომელსაც რაღაც ჯგუფები გვთავაზობენ, აბსოლუტური ნეიტრალიტეტი და არა რაღაც აბსურდული რაღაც ალიანსებში გაწევრიანება, სადაც არავინ არ გვიღებს. და ჩვენი კავკასიური შვეიცარიზაცია არის ჩვენი არჩევანი და ეს არის დამიჯერებით ქართველი ერის უდიდესი ნაწილის არჩევანიც რა. ასე რომ ბატონო ნაკლი, თქვენგანაც საინტერესო იქნება, ჩვენი ოპოზიცია ძალიან ხშირად საუბრობს იმაზე, რომ ქართულ ოცნებას არ უნდა საერთოდ ევროკავშირში გაწევრიანება და იმ 12 რეკომენდაციის შესრულება, რომელიც მოცემული გვაქვს სახელმძღვანელოდ და რომელიც უნდა შეასრულოს ჩვენმა ქვეყანამ. აქედან გამომდინარე, მიიღო თუნდაც ეს კანონპროექტი ახლა ხალხის ძალის ხელით, რომ შემდეგ ამ ამ იდეას, რომ ევროკავშირში საქართველო გაწევრიანდეს და ის კანდიდატის სტატუსის დასაკმაყოფილებლად ფილება 12 რეკომენდაცია შეასრულოს, კიდევ უფრო მეტად დაშორდეს. თქვენ როგორ უყურებთ? აი ეს კანონი უშლის თუ არა კონკრეტულად ხელს იმ მიზანს, რომელიც აქვს ჩვენს ქვეყანას, რომელიც ამბობს იმას, რომ ჩვენ გვინდა კანდიდატის სტატუსის მოპოვება, შემდეგ ევროკავშირში გაწევრიანება და პარალელურად ხედავთ, რომ აბსოლუტურად გაფუჭებული გვაქვს ახლა სიტუაცია საერთაშორისო დონეზე ევროპარლამენტარებთან, თუნდაც რომლებიც ერთხმად გვეუბნებიან იმას, რომ ჩვენს ქვეყანაში დემოკრატიული პროცესები არასწორად ვითარდება, შეჩერებულია საერთო დემოკრატიული პროცესები და აუცილებელია პოლიტიკური გაჯანსაღება და უფრო მეტად ორიენტირება იმ მთავარ თემებზე, რომელიც მათი მხრიდან არის შემოთავაზებული. კანდიდატის სტატუსს დაგვეშორებს თუ არა ეს კანონპროექტი თავისი ხმაურიანობიდან გამომდინარე და აი აქტუალობიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით ის ოპოზიცია, რომელიც ახლა საპარლამენტო პარლამენტში ყავს წარმოდგენილი, ასე არ დატოვებს ამ საკითხს ღია. ან გაწევა მოუწევთ ისე ამ კანონპროექტის ქართული ოცნებიდან, ან ბოლომდე გაიტანენ და ამას მოყვება ძალიან სერიოზული პროცესები ჩვენს ქვეყანაში და დესტრუქცია პარლამენტში და დიდი ხანი მოგვიწევს აი ამ სიტუაციის ყურება. ჩვენ კარგო, ეს კინო ჩვენი ხარ, თქვენ არ მოსწრები ხართ, მაგრამ კომუნისტების დროსაც იყო, მე რო დავიბადე უკვე სოციალიზმში ვიყავით, მე უნდა შევსულიყავით განვითარებულ სოციალიზმში და მე უნდა კომუნიზმი ახლობ და მე კომუნიზმში უნდა შევსულიყავით, რა ძალიან დიდი უტოპია და ერთი ჟვანეცკი თქვა ესეთი რამე, რუსულად თქვა, მაგრამ გვირაბის ბოლოსო სინათლე ჩანსო რა, მაგრამ ეს გვირაბი აღარ დამთავრდა კაცო და ამათმა უკვე ეს ნატო და ევროკავშირი რელიგიის დონემდე დაიყვანოს, რომ ხალხს უნდა თავში აი მივდივარ და მივდივარ. ნუ ეხო აბსურდია. ჩვენ მიგვიყვან მაგალითად, ეხლა რომ ჩვენ ევროკავშირში შევიდეთ, იქ თურქეთი მოინდომებს, იქ აზერბაიჯანი მოინდომებს, იქ სომხეთი მოინდომებს და ვარს როგორ ეთქვიან. ამიტომ ის კი არა ევროკავშირში, კი არა ევროსაბჭოში რომ შევედით, ესეც კი ინანეს, იმიტომ რომ იძულებული იყვნენ კავკასიის სხვა ქვეყნების შეეყვანა და თურქეთი ამდენი ხანი ეხვეწება, რომ დაჭირდათ თურქეთი ნატოში სამ დღეში მიიღეს. სამ დღეში შეიყვანეს ნატოში, იმიტომ რომ რუსეთის საპირწონეს ჭირდებოდა, ომი დამთავრდა და შეიძლება საზღვრები გადაწეული იყო, საქართველოს ითხოვდა სხვათა შორის ჩვენი ძველი მიწების დაბრუნებას და ეგრევე ნატოში შეიყვანეს. ევროკავშირში არ იღებენ, არ ჭირდებათ. ზედმეტი თავის ტკივილია. თქვენ წარმოიდგენთ საბერძნეთი, ბულგარეთი, იტალია, ეს ქვეყნები კისერზე აწევს ამ გერმანიას და საფრანგეთს, არ ჭირდება. მით უმეტეს დღეს, როდესაც ამერიკამ იმხელა დარტყმა მიაყენა ევროპის ეკონომიკას, რომ
16 trilyonu çamovarda şida produksiyası arbaya tükün azı hırda Amerika sayısıya atitut hütmetit. Ama skola bir ruhu kure benekla dres skola dasmuli kaut Evropaşı garda isi, urbani da isini, vint serbeti da isini etsiyam neyim. Dançın skola Amerika'sı dasmuli ya. Da skola Amerika'sı rasat sukar nakıp simasak etemizde. Çöntü zekla ratu var, tükün gönle tarumda tamatmara. İlk tu gaksu vint çamovi da Şevardnadze'z gadak en yuvazı. Çamovi da Ivanovi. İvanov Rusya'da sağlıyor, sakmıyor. Ministri plus somkuri lobi de ravici. İmati dasmuli katı çamovi de de utka Eduardo'yı çadı yakla bundan movi konutu. Kıvın yakla bizina hayriden movi da. Moyun doma ise çoğunu bulma patarkası şurma. Kamu var da da arayısa şetak verip tuka bolu kapiks da uharcam. Mişas çamosak debatu. Kayı konusunda satsabıdak bertmeyiciz. Kavun eyse mi oydu İvan'ı şu lekler dadga da sularunda es politika tu da bicerbit. Kaç yar biznesmeni o mermat siz tavsiye kuda politik arıcısız. Politik arıcısın da ays kara kura kal sarda kırı da maşir yapıyor. Parlamentçi de arık ne buda es da. Gez bunda tamat. Magram biz vince o dasu eyse o numar o argindat. Ամիտոն գովոր այդի խալց է ուղեմ է այխ լամաս վակետև, դինաս վակետև դը կադիս դրոդա, էրջի ասաց ուտախվեմ է, ամխելի սուպլեմ եպս իսրով կադմոդգեմ է անին, թավիս ամբյոնտեն իզախիան, Dağınçenin garasını yarayan tavsiye ocağız getirdiği o müstüs. Sakat olursunuz, kuyruğunuz, Arapeli herkesi de bak. El tadınızın ne var? Sadrası park sahaşeyle ben, sadrası karusuz dadgamı da egari. Dağınçenin umuş, randeni adam yalnız gadiz kuyruğundan. İmdenat içirde bak umuşa vurma kuyruğunaşı. Banka bir... Xelonuri ajiotajı olmadan, ormiş... Ormiş... Hemen de kavşire bitirom. Es arı... Xelonuri ajiotajı şeyik ne o da armidis o çöğeni kuyruğunuz mokalakaya biz azbar gari çamuşa o. Ukan brumdebi yan o şen. Rasla ba, vinda brumdeba, ukan da ulukma burad darçe bat. Tükün çarmıydı gamkhele sabanko apiyorak deba. Am dolar suyto, doları daha çok ez, fasa bir atı ez. Ես խո հայրշի մոգոյբուլի պուլի ադա, որնիշնա ծեսուլավակտո էկոնոմիկան շետա, ռիս խարձը, բանքեմիս դա, շենեբլովիս դա, դասացխովեմիս, կաղի ետ հեսը թիրամի, ես բանքեմի մաթիա գաղոպիլի ավությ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 ու Teli, tuhaf zavuydu, tekrar vitvara pelmara. İko, sizde mezar mı? Atara mağazaya bir rakat sebi konu. Am atara kuyganaşı. Ori hipermarketi, loga geldi. Morça iz dasak mı bu? Adam yani bir ağarardı. Karbiya sazlıları. İki de pozisyonları. Adam yani ne getirmiyor? Daha sosyal ortamı bilmiyor. Bir uğradı promosyonlu No, sosyal temel bir argama var. Tu rakatı esrarlı, sivilatı simazı gamı. Ama zevkle bir anda bir to sindiz yargıda ben. Kaçı erkel boyda amkı sofelşi, saç kovre bulanda. Su kovre tuzda bunu bir an kamarı şemo içire, an rakatı mo içmine, sadam de erkel çor, niye kuru, kara kar orjeler ama kuyganız. Kuyganız olmasa çarunda uçurdu. Produkti mayın sağında uçurduz, soflis bevne olmuz, produkti arunla uçurduz, avna şem oluyorduz. Bana akzal oluyor, da verbeda veriyorsa ak şeklinden ez tarvoye bak. Իպատ անլարի դա ստաբիլ ուրդար ոգորդուք են ախսենից դա պասեբի մայնցա արդաց է ուլադա ամցրեմիս գանմոլու բաշկ է ուբնեբոններում լարիս գա ուպարսուր ուրը բիս գամու արիս պասեբի մոմատեմբուլի ուղղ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  Ես այս մաս դա ուբրունդ է բրոց, այդ սատ նախյար է, որից էլ չամոգ չէ բիան, ամշեպտ խովաշի,
აღმოაჩინეს რომ თურმე ყველაზე ძვირი მედიკამენტი რეგიონში რითი საქართველოში ეხლა აღმოაჩინეს რაც აღმოჩენილი გვაქვს და ყვირი ვართ და გამოსავალსაც პოულობთ სხვა ჯოის არა ბიუჯეტის ხარჯზე და არავინ არ გვისმენდა იმიტომ რომ ორივე წამყვანი პარტია ესე ვთქვათ ორი მთავარი პარტია ამ ფულით არის შესული პარლამენტში ამ ფულით აქვს ხალხის დაბოლება და ხმები ناقიდი ამ ფულით არის მათი მიერ მართვადი სხვადასხვა ტელევიზიები თუ სხვადასხვა საინფორმაციო საშუალებები და სხვადასხვა გამოცემები აგრეთვე მეორე არანაკლებ და შეიძლება ყველაზე მნიშვნელოვანი საწვავი რაზეც ამ მიმული ყველაფერი დანარჩენი და ყველაფერი დანარჩენის ფასები საწვავიც ისევ ამ ორი პარტიის ჯიბეში არის დალექილი ფულია ამით არიან ისინი ხელისუფლებაში და საწვავიც რეგიონში ყველაზე ძვირი მათ შორის სომხეთზე ძვირი რომელიც ვერ აწარმოებს და თქვათ ვერ იღებს აზერბაიჯანულ ნავთობს არც არაფრის გამტარი არ არის ჩვენი განსხვავებით ჩვენ ხო რაღაც შეღავათები გვაქვს რომ გამტარი ვართ ნავთობის როგორც კი ბატონო გაზის როგორც მილით ისევე სხვადასხვა საშუალებებით მათ შორის რკინიგზით ხო მიუხედავთ ამისა მაინც ყველაზე ძვირია რაღაცაშია ხო საქმე ეს რაღაცა ძალიან მარტივია პარლამენტშია საქმე პირდაპირ ამ პარლამენტი რომელიც აი თანხებით გამძღარი არის ეს ეხება ისეთ პოპულისტსაც კი აი გუშინ ნუ კიდე ერთხელ გამოავლინა თავის სახე თავის ორმაგი სახე ის ელისაშვილი რომელიც ყველაფერ პოპულისტოს მაგრამ ერთხელ არ გახსენებია რომ ბენზინი ძვირია ერთხელ რაშია საქმე ვინაფინანსებს მის პარტიას აი ეს პირველი ილუსტრაციის კანონი ვინაფინანსებს საიდან ამდენი პლაკატები მას და როგორ მოახერხა აგერ ჩვენ რა არ გვიძახეს პუტინის ძალა გვიძახეს და ჩვენზე მეტი პლაკატი ქონდა ქალაქში გაკრული ხო დავიჯერო პუტინს მდიდარია ელისაშვილი ეხლა ნუ აი ბატონო ინტერესია ბატონო ახლა ძალიან ცოტა დრო გჩება მე მისმის ძალიან ვრცელი თემა ეს ეკონომიკა და საჭირო თემა აუცილებლად ვისაუბრო ჩვენ ამ თემებზე თუმცა ევროკავშირის ელჩის განცხადებაზეც მინდა სანამ გადაცემა დასრულდება ყურადღება გავამახვილოთ 27 ქვეყნის დემარში გადავეციო იუსტიციის მინისტრო სულ რაღაც რამდენიმე დღის წინ განაცხადა 4 თუ 3 დღის წინ აი ეს ძალიან საინტერესო თემაა რომელიც აუცილებლად საყურადღებოა როდესაც 27 ქვეყანა თანხმდება ევროკავშირის წევრი 27 ქვეყანა მოგიწოდებს იმას რომ მიხეილ სააკაშვილი ან გადაიყვანოს სამკურნალოდ ან გადაუვადოს სასჯელი მორიგი პროცესი იყო გუშინ სასამართლო მიხეილ სააკაშვილის სადაც არ დააკმაყოფილეს მისი მოთხოვნა გათავისუფლებასთან ან გადაუვადებასთან დაკავშირებით აი ამ ნაწილშიც ვხედავთ რომ კრიზისია შექმნილი ამ ნაწილშიც არიციან როგორ მოიქცნენ მიხეილ სააკაშვილის თემასთან დაკავშირებით ქართული ოცნებისთვის ძალიან დიდი თავის ტკივილი შეიქნა საბოლოო ჯამში მიხეილ სააკაშვილი აი როგორ უნდა მოიქცეს ჩვენი ქვეყანა ასეთ შემთხვევაში მაგალითად ის რეზოლუციაც რომ გავიხსენოთ 577 ევროპარლამენტარი რომ მიხეილ სააკაშვილის ერთმად გათავისუფლებას მოითხოვს აი ქართულ ოცნებას ვერაფერი ვერ გაუკეთებია ამ დროის განმავლობაში ნაციონალურ მოძრაობასთან შედარებით რომლებიც ლობიზმით ძალიან კარგად მუშაობს საერთაშორისო დონეზე ხომ აი ამ თემაზე როგორია თქვენი შეფასება ეს ნუ ვიტყოდი უბრალოდ რომ ხა თქვა ეს ხუმრობით თქვაოდა ნორვეგიას მივწედი მაგალითად რომ პოლიტპატიმარი ბრეივიკი გაანთავისუფლოს რა და ნუ რომ მეტყოდე რომ რა ის პოლიტპატიმარი ხო არ გააფრინებ გიკითხავთ თქვენ ხო არ გააფრინეთ რა ის ავანტყოფი და რა ის პოლიტპატიმარი სააკაშვილი ზუსტად იგივე კითხვას დაუბრუნებ და მიცვალებულთა რაოდენობას ბევრად მეც წარუდგენდი ვიდრე ბრეივიკმა დახოცა რა ოღონდ ივან ერთჯერადაც ჩაატარა და ეს წლები ასრულებდა ამას ეხლა ცოტა სერიოზულად რა კიდე ვიძახი რა არნახული ქონება რა შეიძლება ითქვას საქართველოს ბიუჯეტის თითქმის ტოლი ქონება აქვთ საქართველოში საქართველოს გარეთ რა აქვთ ამას შევეშვათ სააკაშვილს და მის ოჯახს შევეშვათ ის ამერიკულ ვილებს დავივიწყოთ ისინი ნუ აი რაც საზღვარგარეთ და ელემენტარულად დედამისის არსებული ხელში არსებული ეს უნივერსიტეტების და პოლიტექნიკური ინსტიტუტის უზარმაზარი შენობები თავის ფართობებით ნაგებობებით და ტერიტორიით და სტადიონით და ყველაფრით ხო ქალი რომელიც ერთოთახია ხრუშოვკაში ცხოვრობდა პირდაპირ ამ ქონებას პირდაპირ ნაციონალიზაციას გაუკეთებდი ქართული ოცნების ხარჯზე ამას ჩაუთვლიდი საპროცესო შეთანხმებათ, იმიტომ რომ მე დარწმუნებულია სააკაშვილი კიდე დათანხმდება, მაგრამ სააკაშვილის ოჯახი არ დათანხმდება ქონება შეელიოს მიშა სიცოცხლის საფასურად. არ დათანხმდება, იმიტომ რომ რა თუდათ მიშა დარწმუნებული ვარ, აი შვარჩვილები დათანხმდებიან, არც ყოფილი ცოლები, არც დედა, არც დედის მეგობარი მამაკაცი, რა ნოლზე დარჩენ, ვისა იჯდეს ამ მიშა ციხეში.
უბრალოდ მე მოვახდენდი აი ამის პირდაპირ საპროცესოდ გადავიფოროდი ყველაფერს, გამოვიყვანდი სააკაშვილს, ჩავსვარ თვითონაშთა პირველივე რეისით კიევში ჩაუმზადებდი და კეთილით მოიხმარეთ. აი მე დავამთავრებდი მთელ პროცედურას და როდესაც ევროპა იკითხავდა რომ როგორ პრეზიდენტს რომელსაც ხელფასი აქვს 4000 ლარი, საიდან მილიარდის ქონება, აი ამ კითხვასაც გაუსმევდი რა, გაუშვებდი მთელ ევროპაში. ეხლა თქვენ გამეცით მე პასუხი საიდან მილიარდის ქონება ამ ოჯახს. რამდენიმე მილიარდი. კი ბატონო, აქ არის სერიოზულ თანხებზე აქვს საუბარი, სერიოზულ ანგარიშებზე აქვს საწყალი მზიაბებო რო გარდაიცვალა ბახსოს მთელი სანაპიროზე გამწკრივებული რესტორნების მეწილე გახდა ბოლოს ეთქობა ძალიან უყვარდა ცხონებულს კეიფი და რესტორნები და ყველა რესტორნის მეწილე იყო ეს წილები ახლა რა თქმა უნდა ისევ მის ოჯახში არის და ვიღაცის წილში არის აი ამ ყველა წილებს კიდე ვიძახი სახელმწიფო სასარგებლო ბიუჯეტის სასარგებლოდ პირდაპირ უფრო მეცაც ვიტყვი რა სოციალურად დაუცველების სასარგებლოდ წარმართავდი და მან დამთავრდებოდა სააკაშვილის პრობლემა. ქვეყანა იტყოდა ამ კორუმპირებული ადამიანისთვის რა თავი მოგვიკლიაო და ჩვენც რაღე პატრიოტად ჩავაბარებთ უკრაინას და ძალიან უნდა ხო თავში ქვეყანა უკვე მაგათი პრობლემა. აი ესე ლამაზად მოგვარდებოდა ეს პროგრამა. ნუ ქართული ოცნება კიდე ვიძახი რა ყველაფერს ისე აკეთებს რომ ნუ აი როგორც არ უნდა აკეთებდეს ყველაფერს აკეთებს უკუღმა ყველა ომს აგებს აბსოლუტურად ყველა ბრძოლას. აი ამ საერთაშორისო შეფარდებზე როგორ ნუ ყველა შეთანხმება ყველა აბა ხოლმე თქვა კანდელაკი რო ჩადის ის კანდელ წარმებ გაერთიანებული კანდელაკი რო ჩა პატარა ჩანდით რო ფული ჩააგდა იქ კუბილიუს და იმას რო მიუტას ამა თავიანთი კანდელაკი ვერ იშოვეს ნუ ვერ იშოვეს მდინარაძეს ვერ გაცდე რა და მდინარაძე მხოლოდ იმისთვის არო იმედში მივიდეს რაღაც სიცულელეები ეგზალტირებული მასისთვის ეგზალტირებული მასისთვის რომელიც არაფერს არ მოუტრა საქართველოს ხო ტაში დააკვრევინოს და ამით თავდება ქართული ოცნების პირი თუმცა დაწყვილებული გარკვეული სერიოზული თანხები ამისთვის გამოყოფილი და როგორც ადრე იჭმეოდა ისე იყლაპება და ითქმევა ეს თანხები საქართველოს საზიანოდ ასე რომ აქ ის პრობლემა იმაში არ არის რომ ნაციონალური მოძრაობა რას იკადრებს პრობლემა იმაშია რომ ხელისუფლება რას ვერ აკეთებს და პირდაპირ ვამბობ ვერაფერს ვერ აკეთებს აბსოლუტურად არაფერი კრეატიულობა არ გააჩნიათ ერთი კრეატიული ბაპატია და მათი პიკი წარმატების არის შალვა რამიშვილის გადაცემები ეს ამის სიკით ვეღარ წავიდნენ სახელმწიფო გადაწყვეტილება არ არის სოზარის გუნდი არა ნუ ეხლა ის სოზარის გუნდი კიდე გეუბნებით გადაახვიეთ რას ლაპარაკობს პატრიოტთა ალიანსი 3-4 წლის წინ და ზუსტად იმას გელაპარაკება დღეს სოზარის გუნდი ეს არის მათი კრეატიულობა ჩამორჩენილი პატრიოტთა ალიანს 3 წლის ჩამორჩენილი ჯგუფი ეს არის ნუ რეალურად ხო მეტი ხო არაფერ ეს სიმართლეა ხო 3 წელიწადში რასაც ლაპარაკობდი დღეს ლაპარაკობენ იმით აი კიდევ ამბობ და ეს არის მათი პროგრესი და ეს არის მათი სამთავრობო და კრეატიულობა და საწუხათ ეს მე არ მიხარია ბატონო ახაც რას მოიტანს ეს შედეგი რა ექნება ამ ოზეთ უკვე შედეგია 27 ქვეყანა რომ მოწოდებას გაიკეთებს უკვე შედეგი დამდგარი არის ძალიან უარყოფითი ამას ან ხვდები ან ვერ ხვდები დაგვიყენეს ეს უარყოფითი შედეგი რა ძალიან ცუდია რომ ცახალ სადღაც ქვეყანაში პოლიტიკური ვინ დააყენა ბატონო ახაც ერთობლივად ქართულმა ოცნებამ ყველაფერი ქნა რომ ეს შედეგი დამდგარიყო და ნაციონალურმა მოძრაობამ ფული გადაიხადა რომ ეს შედეგი დამდგარიყო ანუ ეს არის როგორი ერთობლივი შრომის შედეგია იცი რომ ამ ხალხს აქ რაღაც ტიტანური შრომა გაწეული ამ შედეგისთვის ორივე ჯგუფს აბსოლუტურად რომლის ხვედრითი წილი მეტი არის ეს უკვე მათემატიკის თემაა და ხე მე გამიჭირდება არა არის ეს მათემატიკოსი რომ საბოლოო ჯამში ფაქტი ის არის რომ ეს პროცესები რომელიც მიდის ჩვენს ქვეყანას ძალიან აზიანებს და რა თქმა უნდა ზიანდება ქვეყანა ეხა ვიღაცას უხარია ეხა არ არის სწორი პასუხი და პოლიტიკოსგან არა სწორი ნათქვამი რომ თავში ქვაიხალონ და უკან და როგორც უნდა ისე მოიხსნას ხო ეს არ არის, არ არის, ეს არ არის სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანის პასუხი რა. ეს შეიძლება ქუჩაში გაბრაზებული, მაგრამ ერთი მაგათ დედაც ვატირეთ ქვას, მაგრამ ეს არა გაკუფლება, როცა ქვეყნის სათავეებთან გეხარ, ესეთი პასუხებით ისაუბრო, იმიტომ რომ კიდე ვიძახი, ყოველ ჩვენ თუდაც იგივე ნეიტრალიტეტზე რო ვსაუბრობ, ნეიტრალიტეტისთვის პირველ რიგში გვჭირდება ევროპის ხარდაჭერა, პირველ რიგში გვჭირდება ამერიკის შეერთებული შტატების ხარდაჭერა, პირველ რიგში გვჭირდება ჩინეთის ხარდაჭერა, აუცილებლად გვჭირდება, აუცილებლად გვჭირდება და ამის გარშემო რუსეთის ხარდაჭერა თქვენ წარმოიდგინეთ სომხეთ აზერბაიჯანი ორი პატარა ქვეყნის მაგრამ მეზობლები არის იმათი ხარდაჭერაც კი გჭირდება და თურქეთზე აღარ საუბრობ საერთოდ ხო ხო და უნდა ვეცადოთ რომ ყველასთან ყველასთან ცუდი ურთიერთობა გვაქვს და ყველასთან არანორმალური ურთიერთობა გვაქვს და საერთოდ არ აქვს ურთიერთობა ჩრდილოკავკასიის ხალხებთან არ აქვს ურთიერთობა პრატაკოს ყველა მოკიდებული ისე არის დღევანდელი დღევანდელი მდგომარეობით ვიძახით ორ ეხლა 92 და 13 წელს აღარ
არ ვეხები ამ შემთხვევაში რა. ყველაფერს ვახერხებ ამას და ეს არის აი როგორ ვთქვა დიპლომატიის სრული მარცხი, ნუ იმ დიპლომატიის, რომელიც ისევ ნაციონალური მოძრაობითაა გაჯერებული, ხო, ხელისუფლება პირდაპირ თქვა რა და ნუ არ ვიცი ხოლმე მე რაც ახლა ვისაუბრე, ეს არ მისაუბრე არც ნიშნის მოგებით, არც გამარჯვებული სახით და არც აფხაზებთან და ოსეთთან. აფხაზებთან და ოსეთთან დიალოგის რავი სამშობლოს ხა თქვენ წარმოიდგინეთ, ხატი ჩავიტანეთ პატრიოტ და ალიანსმა, ხატი ჩავიტანეთ და ეს ამ ხატმა ხო აფხაზი სეპარატისტები და არა აფხაზი ხალხი, იმიტომ რომ უკან ვერ გამოქონდათ ხატი სამწევი ადამიანები ვერ ნახეს იმდენად აფხაზებისთვის მისაღები იყოს, არ გააღიზიანა რამდენადაც ქართული პოლიტიკური ელიტა გაღიზიანდა, როგორ შევიდა აფხაზეთში, ბიჭო იმის მაგალითად გაგიხარდესო, რაღაც ნაბიჯი გადაიდგა, ხო და შენ რომ არაფერს ვერ დგავ. ხელისუფლება და ნაციონალური ერთმანეთს ეჯიბრებოდა ჩვენ ლაზღვაში მაშინ. კი ბატონო, თავი დემაგოგო ხიერით და თავი საღამო. ხართ გაცემისთვის განკუთვნილი დრო არ მოგვეწურა, ჩვენ მომდენო პარასკევს აუცილებლად გვექნებარი შესაძლებობა რომ ეს თემები განვიხილოთ. მადლობა იმისთვის რომ მიიღეთ გაცემაში მონაწილეობა, პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი მალხაზ თოფურია და კონსერვატიულ მონარქისტული პარტიის თავმჯდომარე ირაკლი კობრაო პასუხობდნენ ჩვენ კითხვებს. არ გადართოთ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით გაცემის მეორე ნაწილით დროებით.